8 градуси დღეს არის, რაც არის შეეთობა. ვაი მე ამძახს უყურე კიდე აქ არის. ვაი მე ჩემი ჯუჯუნ რა გუხოშკები რა შე. სხელა. ხო, მიხარია, მოკლედ კაი ამინდი იყოს. გამარჯობათ, მე გობრები. მეგობრებო, ძალიან დიდი ბოდიშით, რომ დღეს დილით არ დაგხვდათ. უბრალოდ ამ ვიდეოს თქვენ ხვალ დილით ნახავთ. ანუ გუშინ რო არ ნახეთ დილის ვიდეო, ძალიან დიდი ბოდიშით. Long story, მიმეშლება. ჩემ მიკროფონი მე უნდა გამოვცვალო, გადავიღე ვიდეო გუშინ და მეცდა ხრო. გადავიღე გუშინ ვიდეო და ხმარ ქონდა. ნახავ ვიდეოს. და გამწარდი გაუბრაზდი და მოკლედ sorry. რას შეიძლება დღეს? საშას დიდხანს ვეჩალი ჩემ მეთქი, შენ ჩემს ვიდეო ერთ-ერთ ვიდეოში უნდა იყო მეთქი. და კარგიო, ხვალ, ჩვენ გადავიღებთ საშასთან ერთად ვიდეოს. და დღეს მე მინდა ვიყიდო ხილი. ყოველთვის მინდოდა ამ ვიდეოს გადაღება. ხილს ვიყიდი, აი იმ ეგზოტიკურ ხილს, უცნაური ხილი რო არის რა. მე მინდა ვიყიდო ის ხილი, რომელიც ჩვენ არ გვიჭამია. ანუ დურიანი მაგალითად, dragon fruit-ის ყიდვა მინდა დღეს, თამარი თუ რაღაცა. მოკლედ ხილი, რომელიც ჩვენ არ გვიჭამია და საშა და მე ხვალ დღეს მე ყველაფერს ვიყიდი, ანუ უნდა ვიპოვო რაც ვიცი საწავიდე საერთოდ. ქალაქში რამოდენიმე მაღაზია, რაღაც იდეები კი მაქვს, რომელ მაღაზიაში შეიძლება იყოს. დურიანი ყველა ვარიანტში, მხოლოდ ჩინურ მაღაზიაში იყიდება, მე მგონი ცენტრში არის ეს მაღაზია, იქ უნდა წავიდე, ერთხელ ნახე იქ და და დანარჩენი აზრზე არ ვარ, დიდ მაღაზიებში უნდა წავიდე და ვნახო dragon fruit-ი, მე მგონი იკაში არის ერთი მაღაზია არის აქ. მოკლედ მე დღეს შევეცდები რომ ვიპოვო ეს ხილი და ხოლმე კიდე ჩვენ საშა და მე გადავიღებთ ვიდეოს თუ როგორ ჭამთ მაგ ხილს. წინ წუთში 5 წუთში არის ჩემი ავტობუსი, ცოტა წავედი. Let's go. აბა ნახოთ ამ მაღაზიაში რამეს თუ ვიპოვით. მეგობრებო, მე ვიყიდე ამ მაღაზიაში, იკაში. ვიყიდე dragon fruit-ი ვიყიდე და კიდე ვიყიდე იაპონური მსხალი, აზია რო როგორია. და მეგობრებო, ახლა ჩვენ წავალთ ერთ ჩინულ მაღაზიაში და იქ ვიყიდი დურიანს, იმედია. ვაი, როგორ ცხელა დღეს მე. ყველაფერი ვიყიდე და მეხმარე საკ ბიჭებმა. ჩინური გაზეთი რა საყალობაა. ძალიან საყალები იყვნენ რა ისინი, ვინც არჩიეს მოცეკი, მაგრამ ახსნა მიგული მაკრალით. სან მერჭობა ეგენი. ვაი. ეხლა ძალიან კაი სუნი აქ რავიაბა. აი მე რა ლამაზია. როგორი ლამაზია. მოკლედ ვიყიდე მე ეს დურიანი ჩინურ მაღაზიაში, მან მივედი, იმიტომ რომ მხოლოდ მანდ იყიდება, მე რამდენადაც ვიცი, ანუ მთლიანი. მან ადგილზე კი იყო დაჭრილი უკვე მზა დურიანი, მაგრამ მე მინდოდა ეს დიდი დურიანი. მე თვითონ მინდა რა, რომ გავჭრა და გავხსნა და ნახო და როგორია. რა უნდა მეთქვა? აა, ხო, ხოდა რომ მივედი, ეგ დურიანი იდო მაცივაში. და მეთქი რომელი ავიღო, ხა ზია რო არ, რომელია კარგი, რომელია ნაკლებად კარგი და იქ ვკითხე რა და ბიჭი მე ერთი ორი ბიჭი მოვიდა, თი არჩიეს და მითხრეს რომ ეგ კარგიაო და ეს აიღეო. ხო და ვინც არიცით, დურიანი არის ცოტა არ იყოს აყრულებული ხილი, დაგუგლეთ ვინც არიცით. ძალიან სპეციფიურია, ყროლი არის რა, ძალიან სუნიანია როცა გახსნი. ხო და რა ნახო, ანიჩკა.
თასებზე მინდა რომ საცო წავიღე. გამოშტერდები ახლა, მოიცა? წავიღე. მეგობრებო, ეს არის რა ლამაზია, ხო? აი მე რაღაცნაირი საყვარელია. Dragon fruit-ი ქვია მაგას და სხვანაირად ქვია. უბრალოდ Dragon fruits ეძახიან, მაგრამ მაგის სახელი არის სინამდვილეში პიტაია, ეგ ღირდა 75 კრონა. ერთ ცალი. ხო. Anyways, ხოდა მაგას ჩვენ გავჭრიცუმა. რაც შეიძლება ამას, ვაშლს რო გავს, ეგ ვაშლი არ არის. ეს არის იაპონური სხალი. ოკეი? ეს არის იაპონური სხალი. ეგ ღირდა ერთი ცალი რატო ავიღე 100-ზე არო არ? რამოდენიმე ცალი ამეღო მაინც. ეგ ღირდა 11 კრონა, ერთი ცალი 1 კილო 45 კრონა. მეტი უნდა ამეღო, რატო არ ავიღე? ეს თუ არ ვწდები ტაილანდი და ტაილანდური ხილი არის. ეს არის ხო, ტაილანდური ხილი არის. აი მე წარმოდგენა არ მაქვს საერთოდ როგორია, რა არის. შორის, მე მგონი соуსი მაქვს ტამარინდის. მე მგონი აქ არის ტამარინდი. ტამარინდი, soya, soya vatten, soya vetem yer riso ne me bebe. არა, აქ არ არის. ტამარინდი. სადაც გავი, სადაც პირველად არ მესმის თეგმე. ხო და ეს ღირდა ყველაფერი ფოთაშორის მაციორში იდო. 45 კრონა ღირდა ეგ. და Mr. Big Vanyuchka ღირს მელი გემრელია. ეგ ღირდა 294 კრონა, ხახნა, დურიან. და არის ცირა მითხრეს მაგ მაღაზიაში, ან შეგიყვარდებაო, ან შეგეზიზღდებაო. ეგო, ხა და ნახავთ. ოღო მეგობრებო, ჩვენ მაგ ხილს ხვალ გავსინჯავ, ხვალ სახში იქნება საშა და ერთა შევჭამთ მაგ ხილს. მე მარტო არ მინდა რა, რომ დავჭედე და ეგ ვჭამო. კი შემელია, მაგრამ რაღაც ერთად უფრო საინტერესო იქნება, მე მგონი, საშასთან ერთად. და დღეს არა, იმიტომ რომ ახლა ეს საქმეზე არის წასული, მთელი დღე იქნება მანქანას აკეთებს რა მოკლედ. და ხოთო დღეს ვერაო და ხვალ ვკნათო და მე კი კარგი თქო. მეგობრებო, გაკოცეთ. პაკა. მიუ.